მინდა კიდევ ერთხელ მოგესალმოთ ისე შეჭაბეჭდება და მჩერო უკვე ყველა მეზღვაურთან რაღაც ახლობლური ურთიერთობები დაუმყარე გუშინ მე მინდა დიდი მადლობა მივთხრა თითოეულ თქვენგანს წარმოუდგენელი გამძლეობისთვის წარმოუდგენელი ღირსების გამოვლინებისთვის და მე პირველ რიგში სანამ სხვა დაჯილდოებებზე ვილაპარაკებ მინდა სიმბოლურად ყველა მეზღვაურისთვის, მაგრამ პირველ რიგში ეს სიმბოლური რაღაცა კაპიტანს, ვინაიდან ის წარმოადგენს თქვენ ეკიპაჟს, გადავცე ღირსების ორდენი მემედ ზაქარაძეს. ბატონ მემედი, მრავალი წელია მსახურობს ამ სფეროში. ძალიან ბევრი დამსახურება აქვს. ძალიან ბევრი მეზღვაური ყავს აღზრდილი ახალგაზრდა და გავლილი თვითონ ძალიან კარგი სკოლის წარმომადგენელია ჩვენი ზღვაოსნების სკოლის, რომელიც ითვლება ერთ-ერთ საუკეთესო მსოფლიოში. ჩვენ ახლა ყველანი დაკავებული ვართ ამ ზღვაოსნობის სკოლის აღორძინებით, ზღვაოსნობის სკოლის გაძლიერებით, ზღვაოსნობის სკოლის ისევ საერთაშორისო ასპარეზზე გაყვალით და მისი რეპუტაციის მაქსიმალურად მთელ მსოფლიოში გატარით აღდგენით. და რა თქმა უნდა, ასეთი ხალხი ჩვენთვის არის მართლაც სრულიად ფასდაუდებელი. თქვენ იცით, რომ ჩვენ ახლა აკადემიას მოკიდეთ სერიოზულად ხელი, ზოგადად სერტიფიცირების საკითხს, რეკლამირებას ამ სფეროში, ხალხი ახალგაზრდობის მოზიდვას და ბატონ მემედ, მე მინდა გითხრათ, რომ თქვენი კოლეგების გამოცდილება ჩვენ ძალიან გამოგვადგება. მინდა გადმოგცეთ. თელიან პერიოდის განმავლობაში აჭარის მთავრობის თავმჯდომარე მუდმივად ამ საკითხებზე მუშაობდა. მუდმივად ყველას აწუხებდა, ყველგან ეკავდა, დარბოდა და მე ვფიქრობ, ჩვენთვის გაჩნდა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გაჩნდა ჩვენი სხვადასხვა დონეს თანამდებობის პირების მთელი პლეიადა, რომელთათვის მთავარი საზრუნავი არის ერთი ხალხზე ზრუნვა, რაც არასდროს საქართველოში არც ერთ ეპოქაში ბოლო ეპოქების დროს არ ყოფილა. მე ვფიქრობ, რომ ვარშალომიძეს აქვს ბევრი სხვა დამსახურება ზოგადად და მე ვფიქრობ, თქვენ ამას ყველანი დაეთანხმებით, მაგრამ ჩემთვის მთავარი კრიტერიუმი ადამიანის შეფასების ეს არის ის, რამდენად შეუძლია მას მუდმივად ხალხზე ფიქრი და მუდმივად ხალხის ცხოვრებით არსებობა, ხალხის ცხოვრებით სულ თქვა ხალხზე ყოველდღიურად ლაპარაკი და საქმის კეთება. ლევანი ისეთი ხელმძღვანელი აჭარის მთავრობის, რომელიც ნებისმიერი აჭარის მკვიდრის კანონიერი და სამართლიანი ინტერესების გამო ნებისმიერს გამოღადრის ხელს, ასე ყოველგვარი გაზვიადების გარეშე. და ეს თვისება მას უჩენს ბევრ მეგობარს, რა თქმა უნდა უჩენს პრობლემებსაც, იმიტომ რომ როცა ასეა, რა თქმა უნდა ყველა მიცის, რომ არ არის ინტერესი, არ არის პატარა ინტერესი და არ არსებს ჩვეულებით ცალკე აღებული ადამიანი, რომელიცაც ვარშალომიძე ბოლომდე არ იბრძოლებს. მე ვფიქრობ, მისთვის ძალიან დამსახურებული ჯილდოა, მას აქამდე არც ერთ სახელმწიფო ჯილდო მიდებული არ აქვს, წყირვალების ორდენი. მართლაც გავზადეთ ჩვენ სახელმწიფო მოხელეთა ახალი პლეიადა. აი, რაც ყველაზე მეტად არ ესმით და ბოღმაზე სკდებია ჩვენი არაკეთილმოსულნენი და აღარ იცენ აღჩოთ პირდაპირ ეს ისა, რომ ხაიზა და ხალხი აქ მართლა გულწრფელად თავის ხალხის ინტერესები მიაჩნია და თავის სამშობლოს ყველაზე მაღლად. გიორგი კარბალაშვილი თანამდებობაზე მუშაობს ძალიან ბევრი წელი და ერთხელ მქონდა შესაძლებლობა მასთან ყოფილიყავი სახლში და მე ვიცი, როგორ მოგზალებულად ცხოვრობს, როგორ უბრალოდ ღარიბულად ცხოვრობს ამდენი წლიანი საქართველოს სამსახურის შემდეგ. იმიტომ რომ არსებობს ბევრად მაღალი რაღაცა, ვიდრე მატერიალური რაღაც კეთილდღეობა, ან კიდევ რაღაც პირადი გამორჩენა მით უმეტეს. არსებობს ის, რომ შენ შეგიძლია რაღაც კარგი კეთილი საქმე აკეთო. ამას დიდი ჯილდო არ არსებობს ადამიანისთვის. მანააწყო თავდაც საჰაერო თავდაც ის სისტემა, რომელიც ძალიან დაგვეხმარა რამდენიმე დღის განმავლობაში რუსეთის ჩეტეების მოგერიებაში. მანამდე მინდა ვთქვა, რომ ეს იყო ჩვენ, როცა ჩვენ ოპოზიციაში გამემარჯვე თბილისის საკრებულოს არჩევნებში ოპოზიციიდან დანიშნულ ვიცე-პრემიერი და ძალიან დიდი როლი ითამაშა საბავშვო მოედნების გაკეთებაში თბილისში, ბავშვებისთვის უფასო სკოლების დარიგების პროგრამა პირველად მასთან ერთად შემოვიღეთ ჩვენ პირველკლასელებისთვის. შემდეგ ომის ღია სტადიის დაწყების შემდეგ რამდენიმე თვეში აწყო ხელახლა სარადარო სისტემა, რომელიც დამპყრობლებმა გაგვინადგურა,
Mere man misi hemzgolobit Levania mis mustri ashinda Batumis akhali aeroporti, misi hemzgolobit ashinda Mestis aeroporti or tveshio da or tvesh soplioshi arsad albat aeroporti ar ashinebula da albat Guinness rekordebis tsikshia shesatqvani amis gamo da misi hemzgolobit shendeba dges usho uprosto is ashinebs realot Kutais aeroport saertsashorisos David Aghmashenebis sakhlobis da zalyan bevri sva ძალიან კეთილშობილი საქმე გაკეთებული ამ ადამიანს სრულიად ყოველგვარი რეკლამის და თავის გამოჩენის და როიტყვიან პიარის გარეშე. მაგრამ ამიტომ როცა ჩემ რადგან ჩემთვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა, ჩემი თხოვნა იყო მას შემდეგ მას აქვს მას შორის დიდი საერთაშორისო გამოცდა მიღებული ევროკოპტერისთან მოლაპარაკებების საწარმოები და სხვადასხვა საერთაშორისო საავიაციო ორგანიზაციებს, სატრანსპორტო ორგანიზაციებთან. ბოლო თვეებში იმის გამო რომ ასლან აბაშიძის დროს და შევარნაძის დროს კატასტროფა მოხდა განათლების სისტემაში, ჩვენი მეზღვაურები შეიყვანეს შავ სიაში და ჩვენი საავიაციო კომპანიები საავიაციო კომპანიები გაგყავს შავი სიიდან და მეზღვაურებსაც გავიყვანთ აუცილებლად, რომ არ დარჩეს ხალხი უმუშევარი და არ დარჩეს ხალხი მშიერი. Da esari amkatsis bzolis shedegi. Zalyan gavlenian interesebs daupirispida, matchoris finansus da qvelanaris matchoris zalyan gamosul khalks, magram erti tsamit uganar daukhevi, imetoro ase chideba sakmes, imetoro vigatsas asiamonep tbilishi robergats didar biznesmes da atobit atas shen tanamamules datoebs umushevrat imis gamo ro imas asiamona. Nu ras ukatsrava. Chven gamodivart khalkis interesebidan da ara ragats klanur ragatsa ise tskhva interesebidan romets romlitats adre mokmedebden. საქართველოს წინამთავრობები. ყველა შემთხვევაში მინდა უთხრა რომ თქვა რომ მართლაც იმდეჯერ შევიდა ეს მონაბარგები ჩიხში რომ ბოლოს მეც უკვე შემეპარა რომ საერთოდ გამოგვია თუ არა და კარბალაშვილს ვიძახოთ რომ აი ნახე აუცილებლად გამოგვია და არავითარ შემთხვევაში არ უნდა გავიდეთ ამ პროცესიდან, უნდა ეს პროცესი მივყავნოთ ბოლომდე. ამის გამო მე მინდა თქვენი სახელით უსურო სტრაფი გამოჯანმრთელება, რა თქმა უნდა, და დაწურულობა ასეც მოხდება. Და მინდა გადავცე მას თქვენი სახელით, გადავცეთ, არ ვიცი, საავადმყოფოში წავუღებენ თუ გამოწერენ დროზე და აიღებს თვითონ წმინდა გიორგის ორდენი. ძალიან კონკრეტული შედეგების. მადლობთ. მადლობთ. მე ახი იმართება ძალიან დიდი კონცერტი გარეთ ქართული ესტრადის ყველა ვარსკვლავი ჩამოვიდა თქვენს მისასალმებლად, ყველა ალბათ არა, მაგრამ თითქმის ყველა. Და მე მინდა გთხოვოთ, რომ გავიდეთ და გადავინაცოთ ხალხთან, დავინახოთ ამ ჩვენ ვარსკვლავებს. მინდა მოგესალმოთ ყველას. ძალიან მინდა, ძალიან მიხარია, რომ ეს ინიციატივა იყო ჩვენი ვარსკვლავების, რომ მისალმებოდნენ იმას, რაც ჩვენ დიდი ხანია გვსურდა, გვინდოდა, ესე ექსპრომტად ჩვენი საყვარელი თანამოქალაქეების დაბრუნება ტყვეობიდან. მტერს არ უსურვებ იმას, რაც მათ გადაიტანეს, მაგრამ მე ფიქრობ ის, რაც მოხდა გუშინ და რაც ხდებოდა ბოლო დღეებში, ნათელი გაკვეთილია და მაგალითია ყველა იმისად, რომ საქართველო შედგა როგორც სახელმწიფო, რომ საქართველო თავის მოქალაქეებისთვის იბრძოლებს ბოლომდე, საქართველო თავისი თავისუფლებისთვის, ასევე თითოეული მოქალაქის თავისუფლების ნიაზი სიმღერა თავისუფლებაზე იყო და გადადებს თავს და რა რესურსიც არ უნდა დაგჭირდეს, კიდის ქალამნების ჩაცმა რო დაგჭირდეს, თელი მსოფლიოს მოვლა რო დაგჭირდეს, ყველანაირ ნემსის ყუთში გაძრომაც, ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ გადავარჩინოთ და დავიცვათ ჩვენი ხალხი, ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი დღევანდელობა და ჩვენი მომავალი. ეს ხალხი არ ყოფილა, მათი უმეტესო ბათუმში თითქმის ორი წელია, ზოგიერთ ერთი ორი წელია. ამიტომ მე მინდა ძალიან კარგია, რომ ისინი მიესალმონ თავის ქალაქელებს. გუშინ პირადად მე ჩემთვის თუ რამე არის ბედნიერება, თუნდაც წუთიერი, ეს ის ბედნიერება იყო, როცა ისინი ნახე ტრაპიდან ჩამოსული აეროპორტში თურქეთში და მერე უკვე აქ ბათუმში, და მე მინდა ყველა თქვენგანს უსურო ასეთი ბედნიერება მუდმივად. ბედნიერება, თავისუფლება და უკეთესი მომავალი. დიდი მადლობა, რომ მობძაინ, მივესალმოთ ჩვენ ბიჭებს.